რომელი აი ესეთი ბოროტი ადამიანი, რომელსაც არ აინტერესებს დეოკუპაცია. მაგრამ ეს ბოროტება ჩვენ ნაცმოძრაობის სახით ვნახეთ საქართველოში, ძალიან რომ წკით, რომელ ღალატია ლაპარაკი, ამას რუსები ლაპარაკობენო. Romel Galatia, da, imi rusebi sa sargeblot rezoluție, vreau heli aceret. Tam pe un soplios, a ke dan da bom vă birom aciune, timi znați la trom, ger gheciune binat, elementarulat. Ca eros uși și obi scnoma moget hovat. Elementarulat. Țin ad greb și homi hoic, imi zi sa puzul romic, ragațe bi, idza pe boda, ho? Moget suiat, rusebi smosat sau virat, o gahadet. Ca eros uși și obi scnoma. Როგორ შეიძლება ოკუპანტი ქვეყნის მოსაწვევი გაგეხადათ გაეროს უშრობის ხდომა? Იმას რომ თავი დავანებოთ ზემო აფხაზეთი რომ დაარქვით, სამხრეთ ოსეთი რომ დაარქვით, კომუნისტების პერიოდიდან აღებული ტერმინი მხოლოდ ყოფილის დამატებით რომ გამოიყენეთ, აი ამ მავნებლობით და ტერიტორიები რომ შემოუხაზეთ და რუსები რომ გეუბნებიან და გვეუბნებიან დღეს, იმ საზღვრებს მიყვებით რაც თქვენებმა თქვენ დაადგინეთო, იმათვის სულეთია ვინ იყო, მაშინ თუ ახლა ჩვენ გვაბრალებენ დღესაც ხო ესია ბატონო გიორგი იქ ხართ თქვენ იქ ცხოვრობთ საზღვრის პირას სოფელში და იცით ეს დეტალები რუსები რომ გვემართლებიან დღეს თავი მართლად რომ უნდა წარმოედგინონ და იმ საზღვრებს მიყვებით რომელს თქვენ დაადგინეთ რომ გვეუბნებიან აი ეს არის ხალათი ზუსტად ამაზე მეტი ხალათი რა უნდა იყოს და ორ თვეში ომის დამთავრებიდან რეზოლუციით დააბრალეთ რეზოლუციით უღიარეთ დააბრალეთ რა ვიცი რა სიტყვა გამოვიყენო დაადანაშაულეთ ქართველი სამხედროები ომის დაწყებაში კასეტური ბომბებით ბომბების გამოყენებას და სამხედრო დანაშაულში რომელსაც არ ვამბობდი ცოცხალი თავით სანამ ჰააგა არ მოიგეთ განსაკუთრებით სტრასბურგი უკვე მოგებული ჰქონდა ეს არის ღალატი ამაზე მეტი ღალატი ვერაფერი ვერ იქნება და ამასთან დაკავშირებით კიდე რეაქციები